მაგაზე რაღაც პასუხი კი მაქვს, მაგრამ თავრობა ვერ ჩავს. მოიცა, მოვიფიქრებ. მისაღებია, მაგრამ აი ზოგს ხო ისე მოყავს ცოლი, რომ საერთოდ ქორწილი არ აქვს. აი მაგ შემთხვევაში რა უნდა ქნა? აი მან დავიჭერი. ვინ გაფინანს ერთ შვილო? ანაბრების დაბრუნება დააფინანსონ, მაგად გადაეცი. ე გაკინული არაბრები დააბრუნეთ და მე ასე გიქნია ორგობეში გაგიშვერიათ ფეხები. თუ შეიძლება კითხვა გამემეორეთ? ეგ არა. მაგრამ ამერიკაში ქორწინებამდე ერთად რა ცხოვრობენ, ეგ მომწონს. ჩუმა ჩვილო, უფალი არ გაანაწყენო. მისაღები რა თქმა უნდა არ არის. მაგრამ აი თუ ნამდვილი და წრფელი სიყვარულია, ვალი მოგვიტევებს ალბათ. ხელოვნება საერთოდ უანგარო და წრფელ სიყვარულს გულისხმობს. თუ სიყვარულია, მაშინ ეს ყველაფერი მისაღებია. აი მაგალითისთვის, უანგარო სიყვარულია ჩვენი მთავრობის დამოკიდებულება ხალხისადმი. სექსები შენ კი მოიკითხე. შენ მე უპატრონო ხო არ გონი ვარ? თახედი. რავი, გააჩნია რა ტიპები არიან. ზოგი იმენა ვერ იცნობს. აი მაგალითად, მე როცა მშია დავჭამ, ვაფშე ვერაფერს ვაკეთებ, თო?